დღეს ერთდროულად ხდება ზეწოლა სასამართლოზე და ხდება სააპელაციო სასამართლოზე დევნა. დღეს მომჟღავნდება ფაქტები, როგორიც ჩანერული ადამიანები და ცდილობდნენ საქალაქო სასამართლოზე როგორც უკანონო ინფორმაციის მოპოვებას. დააკავეს დამოუკიდებელი ტელეკომპანიის დირექტორი ნიკა გვარამია, რაც არის საერთოდ ამ სივრცეშიც კი ეგრეთ საბჭოთა სივრცეში უპრეცედენტო შემთხვევა, როცა დამოუკიდებელი ტელეკომპანიის დირექტორს იჭერენ და ამ დროს პირდაპირ ფიზიკური ანგარიშწორების ცდელობა ქონდათ ოპოზიციის წინააღმდეგ. როგორც ჩანს, პროცესების ვიღაცას ან მართვა არ სურს, ან მართავს ამდაგვარად, რაც ალბათ არ გამოიწვევს კარგ შედეგებს ქვეყნისთვის.